ჩვენ კიდე და დაგვეფიქსირები რა ის რომ სამცხე ჯავახეთი არ არის უნივერსიტეტა რომ სამცხე ჯავახეთში ცხოვრობს სხვანაირად მოაზროვნე ხალხი რომელსაც მართლა უნდა დემოკრატიულ საქართველოში ცხოვრება და არა იმ სიცოცხლეში რომელსაც სიცოცხლეში ჩვენ ვიმყოფებით აქედან გამომდინარე გვინდოდა დაგვეფიქსირებინა ჩვენი აზრი ჩვენი განწყობა მაგრამ გადავიფიქრეთ რომ ვინმე არ დაგვაბრალოს რომ ვინმე სადმე უშვით ჩვენ წასვლას ეს მათი უფლებაა ყველა ადამიანის კონსტიტუციური უფლება სადაც უნდა როდესაც უნდა გამოხატოს თავიანთი აზრი უბრალოდ შესაძლებელია ეთქვათ რომ აი ჩვენ უშვით ვინმე სადმე წასვლას და აქედან გამომდინარე მაგრამ ჩვენ უბრალოდ ჩვენ გვინდოდა დაგვეფიქსირებინა ის რომ სამცხე ჯავახეთი და საერთოდ საქართველო არავის საკუთრება არ არის